какой ужас. ოკუპირებულ აფხაზეთში დაძაბული პოლიტიკურ კრიმინალური ვითარება სოხუმის ცენტრში კრიმინალური ავტორიტეტების ჩაცხრილის ფაქტმა კიდევ უფრო დაამძიმა. სამმა ნიღბიანმა რესტორან სანდრემოში მყოფ გუდაუთის კრიმინალური დაჯგუფების წევრებს ასტამურ შამბასა და ალხას ავიცბას ავტომანქანიდან ცეცხლი გაუხსნეს. ასტამურ შამბა ადგილზე ალხას ავიცბა კი საავადმყოფოში გარდაიცვალა. შემთხვევის ადგილას 4 ადამიანი მძიმედ დაიჭრა. ერთ-ერთი მათგანი რესტორნის ოფიციანტი დომენიკა აკირთავა მოგვიანებით გარდაიცვალა. სოხუმის ეგრეთ წოდებულმა სამართალდამცავმა ორგანოებმა მომხდარზე სისხლის სამართლის საქმე აღძრეს. საოკუპაციო რეჟიმმა იმთავითვე დანაშაულის ქართულ მხარეზე გადაბრალებას სცადა იმ მოტივით, რომ თითქოს დამნაშავეთა ავტომობილმა ენგურის ხიდზე ეგრეთ წოდებული გამშვები პუნქტი გადალახა. სინამდვილეში კი დამწვარი ავტომობილი თავდასხმის იარაღებთან ერთად სოხუმის დეპოს ტერიტორიაზე იქნა ნაპოვნი. ოკუპირებულ აფხაზეთში ეგრეთ წოდებული ხელისუფლების უმოქმედობით გამოწვეულმა სრულმა განუკითხაობამ და კრიმინალების თარეშმა საზოგადოება შეაშინა და ნებათა ხელვა გამოიწვია. დაღუპულთა ახლობლებმა და აღშფოთებულმა საზოგადოებამ მიტინგი მოაწყვეს და მკვლელობაში ეგრეთ წოდებული შინაგან საქმეთა მინისტრი დაადანაშაულეს. თვითმარქვია პრეზიდენტი რაულ ხაჯიმბას სიტუაციის განმუხტვის მიზნით იძულებული გახდა ეგრეთ წოდებული სახელმწიფოს მთავარი სამართალდამცავები, ეგრეთ წოდებული შინაგან საქმეთა მინისტრი გარი არშბა, ეგრეთ წოდებული გენერალური პროკურორი ზურაბ აჩბა და მისი მოადგილე ეშოუ კაკალია გადაეყენებინა. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე ჯემალ გამახარიამ მომხდარში რუსეთის სპეცსამსახურების ყვალს ხედავს და აცხადებს, რომ ოკუპირებულ აფხაზეთს კრიმინალები მართავენ. აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე რომ კრიმინალი ბატონობს, ეს დიდი ხანია ცნობილია. იქ ფაქტობრივად კრიმინალები მართავენ იმ ოკუპირებულ ტერიტორიას და ეს კიდევ ერთხელ დადასტურდა აი ამ ცნობილი მოვლენების შემდეგ. აქ არის ერთი საკითხი ფრიად მნიშვნელოვანი. ეს თავდასხმა იმ ეგრეთ წოდებულ კანონიერ ქურდებზე მოხდა დღისით მზისით ქალაქის ცენტრში ხალხმრავალ ადგილას და ეს ადამიანები ისე კარგად იყვნენ აღჭურვილი აი ტექნიკურად და ყველა თვალსაზრისით, რომ ეს ძალიან გავს სპეცსამსახურების მიერ და თანაც რუსეთის სპეცსამსახურების მიერ დაგეგმილ ოპერაციას. რა თქმა უნდა, ხაჯინბას დე-ფაქტო ხელისუფლებასთან შეთანხმებით, რომელიც შეიძლება ითქვას წარმატებით განახორციელეს. სოხუმში განვითარებული მოვლენების კვალდაკვალ ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა რაულ ხაჯიმბამ ანტიქართული განწყობით ცნობილი გალის ადმინისტრაციის ეგრეთ წოდებული ხელმძღვანელი თემურ ნადარაია გაანთავისუფლა. ეგრეთ წოდებული ხელმძღვანელის მოვალეობის შემსრულებლად ომარ გამბა დაინიშნა, რომელიც აქამდე გულრიფშის ეგრეთ წოდებულ ადმინისტრაციას ხელმძღვანელობდა. რაც შეეხება თემურ ნადარაიას გადადგომის მიზეზს ოფიციალურ ინფორმაციაში არ სახელდება. ნადარაიას განთავისუფლებას წინ უძღოდა მისი პროვოკაციული განცხადებები. ნუჟნაია გაზეტასთვის მიცემულ ინტერვიუში იგი საოკუპაციო რეჟიმის მორიგს რახვებს ახმაურებს, რაც ქართული მოსახლეობის კიდევ უფრო შევიწროებაში გამოიხატება. საოკუპაციო რეჟიმი იმ პროექტების წინააღმდეგია, რომლებსაც საქართველოს ხელისუფლება ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებლებისთვის ახორციელებს. მათი განცხადებით სტუდენტებს, რომლებიც 6 თვეზე მეტი ხნით დატოვებენ ოკუპირებულ ტერიტორიას, ბინადრობის უფლება ჩამოერთნევათ. ისინი 6 თვის შემდეგ, როგორც უცხოეთის მოქალაქეები აფხაზეთში ვიზიტ შევლენ. საოკუპაციო რეჟიმი გალის რაიონის სკოლებში ქართულ ენაზე სწავლების მეგრული ჩანაცვლებითაც იმუქრება. საოკუპაციო რეჟიმს არ მოსწონს ის სამედიცინო და ეკონომიკური პროექტები, რომლებსაც საქართველოს ცენტრალური ხელისუფლება ახორციელებს. განსაკუთრებით შეშფოთებულია სახელმწიფო პროგრამა ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ წარმატებით და აფხაზურ საზოგადოებაში მისი პოპულარობით. იმდენად წარმატებულია და იმდენად პოპულარულია ეს პროგრამა ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ. იმდენად პოპულარულია და წარმატებულია ეს სამედიცინო პროექტი, რომ ეს ყოველივე ახდენს გავლენას იქ მაცხოვრებელი ადამიანების გონებაზე. იმათ იქ ერთეუბნებიან, ჩამოდიან აქეთ, ენგურს აქეთ გადმოდიან და აქ სულ სხვა სურათს ხედავენ. და ბუნებრივია მათი განწყობა საქართველოს მიმართ, ქართველების მიმართ, თუ რადიკალურად არა, ყოველ შემთხვევაში მნიშვნელოვანწილად შეიცვალა. აი ეს აშფოთებს ამ მედროვე ნადარაიებს. ნადარაიების ადგილი ძალიან მალე აფხაზეთში არ იქნება. თვითონ აფხაზები მიუჩენენ ადგილს აი ასეთ გადაგვარებულ ადამიანებს. ეს ყოველივე იმაზე მიუთითებს, რომ ჩვენ ძალიან მშვიდად, ძალიან წყნარად, მიზანმიმართულად უნდა გავაგრძელოთ და უფრო გავააქტიუროთ ის პოლიტიკა, რომელსაც ვახორციელებდით დღემდე.